დღეს საღამოს 10 საათზე. გიგი გაივალიშვილი პოლიტიკაში უკვე მე-13 მობრუნდა. არსებობს გამოთქვა რომ იგივე მდინარეშიო მეორე თვა შედიანო. როგორცაც კარგი საიმედო გემი ხავს, ფერაგეშველება დანარჩენებს ნავით უარა ყალთორე. ჩვენს ქვეყანაში ჩამოდიან გავრილოვი და პოზნერი. რა სერჩი თუ ამ ქართულოს ნებზე ბიძინე მომიშოსო, რა გაგიკეთებია თუ ფენ ოპოზიციას. რაც ერთი რეპლიკა ვუთხარი, ქალბატონში ჩუმა, ქალბატონომეთ კითხე. დღეს ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთად არიან. სამი პაუზა აიღო არც კი და ენაცვალოს ჩემი თავი ორივე. მე ბატონ ბიძინა შევაქებ 700-დან. მე ბატონ ბიძინა შევაქებ 300-დან. 200-დან შევაქ, მიდი შეაქე. ბატონო ბიძინა. უჰ! შეაქო ბიჭო. ალა. ქართლე დივინ მისა. ჩვენ ჯამპი უჯეს და ხალხი წინჯას. უნდა იბრძოლოთ იმისთვის. ხო, ხო. კი არა რომ გამარჯვოთ, უნდა გამარჯვოთ იმისთვის რომ იბრძოლოთ გამარჯვება. Это твоя кацма, ква. Дарья Монетона, мне арвити амис мишнелова. Мама. Парасос. Экстра сенс. Манус шоу. Тебе пилоза.